ხელვაჩაურის 93 საარჩევნო საალკო კომისიის შენობის ნაწილიც დაიწვა. შემთხვევა დილის საათებში მოხდა, ხანძრის შედეგად კაბინები, ყუთები, კატრიჯები, დოკუმენტაციის ასლები და საარჩევნო უბნისთვის სხვა საჭირო ინვენტარი განადგურდა. ადგილზე იმყოფებოდნენ ექსპერტ-კრიმინალისტები, ამდრომდე უცნობია ხანძრის გამოწვევი მიზეზები. გამოძიება 197 მუხლით მიმდინარეობს, რაც ცეცხლის წაკიდებით ნივთის დაზიანებას ან განადგურებას გულისხმობს. Ինչը მოვიდა ჩემთან ზარი, სადაც ცხრის წუთები იქნებოდა, რომ 112-ზე დაირეკა, კვამლი შეინიშნებოდა შენობაში და როცა მოვედით უკვე, სადაც 10 საათისთვის როცა სამსახური იწყება, უკვე მეხანძრები აქ იყვნენ და უკვე ჩამქრალი იყო, ანუ მოქალაქემ შენიშნა სავარაუდოდ. Არის ეს საწყობია ჩვენი, სადაც ინვენტარს ვინახავთ, უკვე დღეს ვაპირებდით ბარათებთან ერთად დარიგებას ინვენტარის. ხა მიმდინარეობს მუშაობა და ნუ ალბათ რამდენიმე დღეში გვეცოდინება შენ მიზეზიც.